Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ბიზნესის და ეკონომიკის რუბრიკის დრო დადგა. დღეს ჩვენ საუბრობთ ბრექსიტზე. მოგეხსენებათ, რაც გულისხმობს დიდი ბრიტანეთის ევროკავშირისგან გამოსვლის პროცედურას, რაც როგორც ბოლო დროს ირკვევა, საკმაოდ რთული გამოდგა და ისეთი მარტივი არ გამოდგა, როგორც ბრიტანელებს ეგონათ. 29 მარტი იყო ის ერთ-ერთი თარიღი, როდესაც უნდა ამოქმედებულიყო ის, თუმცა ჯერჯერობით კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული ვერ იქნა. საქართველოსთვის რა გამოწვევებს და შესაძლებლობებს გულისხმობს ეს? მარიამ ქოიავასთვის კი ეს ნამდვილად გულისხმობს შესაძლებლობებს, იმიტომ რომ მისი გუნდი, მისი საკონსულტაციო ორგანიზაცია sovy იქ უკვე წარმომადგენლობას ხსნის და წლის ბოლომდე ისეთი კონკრეტული მისიები აქვს ბრიტანეთთან დაკავშირებით. წარმოგიდგენთ მარიამ ქოიავას, დილამშვიდობისა, ამ თემისებრივ გვესაუბრება sovy-ის მმართველი პარტნიორი. მარიამი, დილამშვიდობისა, მადლობა რომ მოხვედი. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. პირველ რიგში რომ შევახსენოთ მაყურებელს, რას გულისხმობს ბრექსიტის პროცესი კონკრეტულად და რა ეტაპზეა ის ახლა, იმიტომ რომ რაღაცა დიდი დღესაც კი შენგანაც გავიგე, რომ დღესაც კი დიდი განჯის საგანია ეს. კი ბატონო. პირველ რიგში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემატიკა რაღაც ევროკავშირში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დიდი ბრიტანეთი საკმაოდ მნიშვნელოვანი წევრი ქვეყანა იყო ევროკავშირისთვის. მოგეხსენებათ 2016 წელს ჩატარდა რეფერენდუმი, რომლის შედეგადაც დადგა საჭიროება, ანუ ხალხმა გადაწყვიტა, რომ მოდი გამოვიდეთ ევროკავშირიდან. ეს პროცესი გამოსვლასთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, შეთანხმების და ანალიზის საკითხი ამ წლების განმავლობაში მიმდინარეობდა, თუმცა საინტერესოა ის ფაქტი, რომ დღის მდგომარეობით კონკრეტული ნაბიჯები თუ რა გზით აპირებს დიდი ბრიტანეთი ევროკავშირიდან გამოსვლას არ არის. ხლა რატომ არ არის? იმიტომ რომ გზა შეიძლება იყოს რამდენნაირი, ხო? რამდენიმენაირი. პირველ რიგში შეიძლება იყოს ძალიან, ასე ვთქვათ, უხეში გზა, რაც არის პირდაპირ გამოსვლა და ეს გულისხმობს იმას, რომ ძალიან ბევრი რეგულაცია უნდა შემოვიდეს დარჩენილ, ასე ვთქვათ, ევროკავშირის ქვეყნებსა და დიდ ბრიტანეთს შორის, რაც გარკვეულ პრობლემებთან და საკითხებთან არის დაკავშირებული, თუმცაც როგორც არის ექსპორტ-იმპორტის პოლიტიკა და საბაჟო პოლიტიკა და ამავდროულად მეორე მხრივ შეიძლება იყოს უფრო რბილი გზა გამოსვლის, რაც გულისხმობს, რომ შედარებით გამარტივებული, ასე ვთქვათ, ხერხით გამოვიდეს დიდი ბრიტანეთი და გარკვეული შეღავათური ურთიერთობა შეინარჩუნოს ევროკავშირთან. ასევე არის კიდევ სხვა ალტერნატივაც, როგორც არის თუნდაც მეორე რეფერენდუმი და ამაზე ძალიან ხშირად საუბრობენ და სპეციალური ხელმოწერების შეგროვებაც არის დაწყებული და თუ არ ვშტები დღეს მდგომარეობით 6 მილიონს გადააჭარბა ხელმომწერთა რიცხვმა, იმასთან დაკავშირებით, რომ კიდევ ერთი რეფერენდუმი, ასე ვთქვათ, ჩატარდეს. საპროტესტო აქციების ბევრი კი, საკმაოდ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია. საინტერესო არის თუმცა ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ 29 როგორც ვახსენეთ, 29 მარტს უნდა ყოფილიყო 11 საათზე უკვე ოფიციალურად გამოსვლა ევროკავშირიდან, ჯერჯერობით პოზიცია არ არის და მთელი შაბათი კვირა და გუშინდელი დღე იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 4 ალტერნატივიდან პარლამენტს უნდა წესით აერჩია რომელიღაც ერთი ვერსია და იმ ვერსიით უნდა წასულიყვნენ, მაგრამ დღეს მდგომარეობით ეს ვერსიაც არ არსებობს. ეს კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, კომპლექსურია ეს საკითხი, იქიდან გამომდინარე, რომ 12 აპრილს, შემდეგი გადავადების საკითხი მოხდა 12 აპრილს, დიდმა ბრიტანეთმა უკვე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება რა გზით აპირებს გამოსვლას და თავისთავად ეს გადაწყვეტილება ევროკავშირთანაც უნდა შეათანხმოს. შესაბამისად, დრო ძალიან ცოტა რჩება და ძალიან გვაინტერესებს, ესე ვთქვათ, ამ დროს რა მოხდება. ძალიან კარგი, თუმცა თუ ეს გადაწყვეტილება მიღებული არ იქნა, სხვა პროცედურა დღენაც საუბრობდით ამ თემის. საინტერესოა თვითონ ბრიტანეთში რა ხდება, აი მოლოდინების ეფექტი როგორია და როგორ მოქმედებს, ვთქვათ, ის ფასებზე იგივე ან სხვადასხვა ეფექტები, რომ შეგვიფასო შენი შეხედულებით. რასაც ვაკვირდები ამ ბოლო პერიოდში, ამ ფასებთან დაკავშირებით არის ზრდის ტენდენცია, თუნდაც ყველაზე ელემენტარული კვების ინდუსტრია რომ ავიღოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ოდენობით დიდი ბრიტანეთი ახორციელებს იმპორტს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საკვების, აქედან გამომდინარე მოლოდინებმა, რომ დიდი გაურკვევლობა იქნება და რეალურად არ ვიცით რა იქნება უკვე ეფექტი იქონია ფასების ზრდასთან მიმართებაში და ასევე ამ ბოლო დროს ძალიან აქტიურად ვეცნობი წარმატებული, ასე ვთქვათ, კომპანიების კომენტარებს ბრექსიტთან დაკავშირებით და ბოლო პერიოდში უკვე საკმაოდ დიდი ნეგატივი მოდის. იქედან გამომდინარე, რომ ეს გაურკვევლობა ძალიან ნეგატიურ ეფექტს ახდენს ინვესტიციებზე და ზოგადად ქვეყნის სტაბილურობაზე. დარწმუნებული ვარ, დიდი ბრიტანეთი ამას გადალახავს და აუცილებლად რაღაც ოპციას, რომელიც იქნება
მეტნაკლებად მისაღები იქ მოღვაწე კომპანიებისთვის მიიღებს, თუმცა ეს ბოლო მომენტამდე მიყვანილი გადაწყვეტილებები და ამდენი გადადება თვითონ საინვესტიციო კლიმატზე საკმაოდ ნეგატიურად მოქმედებს და ამაზე ძალიან ბევრი კომპანიის ასე ვთქვათ დირექტორი, CEO იქნება ეს თუ მფლობელი იქაურ ბაზარზე უკვე ღია დაფიქსირებს და არც პარლამენტს ღია წერილებსაც წერენ და საკმაოდ ისეთ დაძაბული მდგომარეობა არის ამ კუთხით. ხო, საინტერესოა ის საქართველოს გადმოსახედიდან დიდი ბრიტანეთში შექმნილი ეს სიტუაცია, რამდენად შეიძლება სარფიანი იყოს თქვათ ქართველი კომპანიებისთვის იქ ბიზნესის წარმოების მიმართულებით. თქვათ შენი შეხედულებით, შენი რეკომენდაციით როგორც კონსულტანტის, რა სტრატეგია შეიძლება აირჩიოს ქართულ კომპანიებმა, რომ თქვათ მსგავს სიტუაციაში გარკვეული შესაძლებლობები ნახოს ახალი ბრიტანეთში. ძალიან საინტერესო კითხვა. პირველ რიგში ჩემი აზრით საქართველოსთვის პრიორიტეტულია ახალი სავაჭრო პარტნიორებისა და ზოგადად პარტნიორების ქონა და დიდი ბრიტანეთი ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პარტნიორია მსოფლიოში მეხუთე ეკონომიკა არის დღეს მდგომარეობით. აქედან გამომდინარე მე ესე შევაფასებდი რომ ჩვენთვის არის ძალიან დიდი შესაძლებლობა როგორც მომსახურების ასევე პროდუქციის კუთხითაც წარმოებლების საყურადღებოდაც ვამბობ და ჩემი მსგავსი კომპანიების საყურადღებოდაც იმ კუთხით რომ თუ ახალი ესე ვთქვათ ექსპორტ-იმპორტის პოლიტიკა ამოქმედება ის როგორც ევროკავშირს ასევე ჩვენ შეგვეხება შესაბამისად ევროკავშირის პროდუქცია თუ ძვირდება ჩვენი პროდუქცია უფრო ხელსაყრელი შესაძლებელია რომ აღმოჩნდეს. აი სწორედ ეს მაინტერესებდა რამდენად ხელსაყრელი იქნება ბრექსიტი ქართველი ექსპორტიორებისთვის პროდუქციის კი ბატონო. აი თან ისიც რომ დავურდოთ ბოდიში დავამატებ ამ კითხვას ბოლო დროს სადღაც ნახე რამოდენიმე განცხადება სადაც საქართველოს ელჩი დიდი ბრიტანეთში საუბრობს ბრიტანეთში საქართველოს ბრიტანეთს შორის თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმებაზე რა ამ მიმართულებითაც თქვათ ესეთი რამ თუ მოხდა ცხადია სარფიანი იქნება ქართული კომპანია. თავისთავად ვადასტურებ ესე რომ თქვათ ამ ინფორმაციასაც, იმიტომ რომ ჩვენს ხელთ არსებული ცნობითაც მიმდინარეობს საუბარი და კონკრეტული ნაბიჯებიც ითქმება თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებასთან დაკავშირებით დიდი ბრიტანეთთან. ეს კიდევ უფრო ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნიდან ჩვენი პროდუქციის ექსპორტის პოტენციალს დიდ ბრიტანეთში. მე გამოვყოფდი რამდენიმე მიმართულებას, რაც ალბათ ყველაზე საინტერესო შეიძლება იყოს პროდუქტის ჭრილში. ეს თავისთავად პირველ ადგილზე ჩემი აზრით ღვინო არის. იქედან გამომდინარე, რომ ბრიტანულ ბაზარზე საკმაოდ დიდი მარკეტინგული კამპანიები და აქტივობები უკვე მიმდინარეობს და საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა ღვინის რეალიზაციის კუთხით, ქართული ღვინის რეალიზაციის კუთხით ბრიტანულ ბაზარზე და ჩემი აზრით ეს ის ნიშა არის, რომელიც ამ სფეროში მოღვაწე კომპანიებმა უნდა აითვისონ. ასევე აქცენტს გავაკეთებდი ბიოპროდუქციაზეც და ასე ვთქვათ სასმელების ბიზნესსაც ზოგადად, მათ შორის მაგალითად წვენებზე, მაგალითად ჩვენს მინერალურ წყლებზე და თავისთავად სადაც ჩვენ კონკურენტული უპირატესობა გაგვაჩნია ყველა პროდუქტს, ასე ვთქვათ, აუცილებლად ვურჩევდი, რომ შეაფასოს დიდი ბრიტანეთის ბაზარი. აქ ერთი მითია გავრცელებული მართალია თან ბრიტანეთი კუნძულია, ხო, და ცოტა მოშორებულია და მითია გავრცელებული, რომ ისინი არიან ჩვენთვის ხელმისაწვდომი არ არის ეს ბაზარი, ეს ქვეყანა. რაც ჩემი აზრით არ არის ესე, თუ ვეცდებით და სწორ მიდგომას შევიმუშავებთ ნებისმიერი პროდუქციის და კომპანიის ჭრილში, მაშინ უკვე სერიოზული მიზნების მიღწევა შეიძლება. აი ბიოპროდუქტებზე გავაკეთებდი კომენტარს ჩემი გამოცდილებით, რაც ვიცი და გამომიცდია თავად, ბიოპროდუქტები, ევროპული ბიოსერტიფიკატი არის განცალკევებული ამერიკული ორგანული სერტიფიკატისგან USDA Organics, რატომღაც ერთმანეთთან ჰარმონიზაციაში არ არის და არ აღიარებენ ერთმანეთს და დიდი იმედი მაქვს არ იქნება ის რომ ბრიტანეთისთვის კიდე ცალკე სხვა სერტიფიკატი იქნება საჭირო. მარიამ, ეხლა მინდა კითხო ფინანსური სექტორის მიმართულებით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი სექტორია ჩვენ ამ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის მხრივ, ერთის მხრივ ქართული მოწინავე კომერციული ბანკებს აქვს იქაურ საფონდო ბირჟაზე განთავსება, ასევე მათი ბრიტანეთის მხრიდან ინვესტიციების უდიდესი ნაწილი არის ფინანსურ სექტორში გახორციელებული. აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე, როგორ ხედავ პერსპექტივას ფინანსური სექტორისთვის საქართველოში? კი ბატონო, პირველ რიგში ეს ინვესტიციები დაკავშირებულია იმასთან, რომ ორი უმსხვილესი ბანკი დალისტული არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე. ჩემი აზრით, არსებულ ინვესტიციებს არანაირი საფრთხე არ ემუქრება და პირიქით საკმაოდ სტაბილური იქნება, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ქართული ფინანსური ინსტიტუტები მომავალშიც გააგრძელებენ ფიქრს სხვადასხვა ქვეყნებში საფონდო ბირჟაზე, ასე ვთქვათ, თავისი აქციების განთავსებასთან დაკავშირებით, რამდენად ბრიტანეთი იქნება ისევ პრიორიტეტული ბაზარი, აი ეს
მომენტი იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ ევროკავშირში უკვე სხვა საფონდო ბირჟები, მაგალითად ფრანკფურტიც არის ძალიან კარგი ქართული კომპანიებისთვის და ესე ვთქვათ დეფოლტად ამ მიმართულებით ლონდონი არ უნდა აიღონ, მაშინ როდესაც ადრე ეს ფორმულა იყო წარმატებული. რაც შეეხება უშუალოდ საკონსულტაციო სფეროს და მომსახურებაში მოღვაწე კომპანიების საყურადღებოდ. ბარემ დავამატებთ კითხვას, აი ბოლოსკენ რო წავიდეთ და თქვენ წარმომადგენლობის შესახებაც რო გითხრათ, რას გულისხმობს ეს ვიცი რომ ვირტუალური ოფისი უკვე არსებობს და თქვენ კლიენტებთან ურთიერთობა დაწყებული გაქვთ და რა გეგმა გაქვთ ესეც რომ ამ კითხვის ვიპასუხოთ. კი ბატონო, აქვე ვიტყვი რომ ბრექსიტი იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რამაც გვაფიქრებინა დიდ ბრიტანეთში გაფართოებასთან დაკავშირებით, მაგრამ თავისთავად არა ერთადერთი. იქედან გამომდინარე, რომ დიდი ბრიტანეთი მსოფლიო ბაზარზე არის მეორე ქვეყანა საკონსულტაციო მომსახურების შესყიდვასთან დაკავშირებით. ეს ამერიკის შემდეგ. ეს იმას ნიშნავს, რომ ბაზარი იქ არის ძალიან დიდი და ძალიან მრავალფეროვანი. თავისთავად კონკურენციაც არის მაღალი, თუმცა ფინანსური სერვისების კუთხით მარტივ სტატისტიკას რომ გადავავლოთ თვალი, ბოლო წლებში მოთხოვნა აღემატება მიწოდებას. და ძალიან ბევრი პრეცედენტი არის აუთსორსთან დაკავშირებით ფინანსურ მომსახურებებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. შესაბამისად, ამან გვაფიქრებინა ჩვენ, რომ ჩვენთვის ძალიან კარგი დრო და სწორი დრო არის იმ კუთხით, რომ საქართველოში სულ რაღაც 3 წელია მოღვაწეობთ, მაგრამ გარკვეულ ფინანსურ მიმართულებებში საკმაოდ ცოტა გამოსილები და ძლიერები ვართ, რამაც გვაფიქრებინა, რომ ჩვენი მიწოდების სტილით და ასე ვთქვათ, სანდოობით იყო სწორი დრო, რომ ბედი გვეცადა განვითარებულ ბაზარზე და ერთ-ერთი ფაქტორი, რაც ვთქვათ, რაც იყო, არის ის, რომ თვითონ იქაური კომპანიებიც დაინტერესდნენ და ძალიან ხშირად გამოდიოდნენ ჩვენზე. ანუ უფრო რეაქტიულები ვიყავით და 2019 წლიდან გადავწყვეტეთ, რომ პროაქტიულები გავხდეთ და ჩვენც ვიმუშაოთ ამ საკითხზე. ანუ საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ბრექსიტის მოვლენა საქართველოსთან მიმართებაში ნამდვილად პოზიტიური არის და შეიძლება ძალიან ბევრი სასიკეთო რამ ალბათ ესეც ალსახად თქმა გააჩნია გადაწყვეტილებას მოკლედ შეიძლება ასე შევაჯამოთ. როგორც გადაწყვიტავს დიდი ბრიტანეთი ევროკავშირი. მარიამ, დიდი მადლობა, რამის დამატება ხარ გინდოდა? არა, პრინციპში სულ ეს არის. შესაბამისად, ყველა ქართულ კომპანიას მინდა ბურჩია, რომ კარგად გადახედოს და დიდი ბრიტანეთის ბაზარზე როგორ შეიძლება საკუთარი თავი დაიმკვიდროს, შეაფასოს მაინც. დიდი მადლობა. წარმატება თქვენ ორგანიზაციას. შეგახსენებთ, მარიამ ქოიავა იყო ჩვენი სტუმარი, საკონსულტაციო ორგანიზაცია sovy-ის მმართველი პარტნიორი.